React-ისთვის. პირველ რიგში გეტყვით, რომ ადგილზე ვიყავი. იქ რასაც მოусმინე, თან ვერ მოусმინე კარგად რა, იმიტომ რომ ცოტა სხვა ადგილას ვიდექი და ხმა დიდად არ მესმოდა რა. შესაბამისად, ერთადერთი რაც შემიძლია ეხა ვქნა, არის ის, რომ დავარეაქტო ეს ფეთლი და ხაზი გავუსვა რაღაცეებს, რაზეც ხაზი არის გასასმელი. ჩემ ყელზე თუ ხაზი შეამჩნია, ჭიქა არის ასაწევი. შენ ხარ ჩასაწერი. ჯიუნას ფრისტაილი. კაი, გავეშვით. ბათუმი, მზად ვარ! ეს არის PVP Flows მეორე სეზონის ფინალი! შევქმნათ ხმაური! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ნიკისლავ. MC ჩემგან ხელმარცხნივ! Party what? Yeah! ეკა ბობოხია გულში ხარ იცოდე. აქ ბევრი ადამიანი მიყვარს, მაგრამ ბექა პირველი რაუნდისთვის. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. ერთი წამით. ამბავი ყველას. ამბავი ყველას. არასწორია ყველა ის კაცი, ვინც კაცს უგზავნის ქალს. ამბავი მეორე. არასწორია ყველა ის კაცი, ვინც ხელჩამორთმეულ შეთანხმებას არღვევს. და ბანი, ამ ყველაფერთან დაკავშირებით შენთან მაქვს შეკითხვა. ბანი. ვსო, აქ ბანი მოითხოვა, რომ მე გავცემ პასუხს. არის ჩემი მოედანი, ვადღეობა წელიწადი, სასაული ვარ ბაირამი, ცოტა დაჰა, ცოტა ნიკი, ცოტა პელე, ცოტა ქეი, ამდენი კაცი რომ მოგწონს აღიარე რომ ხარ გეი. ბანალური MC შენ ბიჭო თავი ხომ არ დაარტყი, ორი სიტყვა ვუთხარი და ორივეში გავარტყი. ჯაფარაზე იბაზრებ ხო თითქოს ვიცი ლაინები, გოიმივითავ აგრა. შეკევსო ბიჭო წადი გაურებერი ბაგებს შენ აქ ვინ მოგიყვანა სცენიდან ტაქსით ხო გაგიშვე შენ თესლო ბავშვო რატომ მე თესლავებოდი ჩაჩი ეს კლავიატურში კი კანტონი უნდა გადავოხსდა ფაშვი ას დაგმარხავდი ჩაგაგდებდი სადღაცას ჭაში ფოთის გემზე მტრად დაგსნიდი მხოლოდ ერთ ჭიქაში შენაირების აქციელების გამოტყნავე ტრაქში პირდაპირ ფოთიდან დამეხიეთ შენ და შენი პანჩი. ბანი ვაზობ თუ დაგასმი ჩემ ვაზნებს სულ მისი შენ მაგაცების ქშურს ბითი კაია, ძალიან კაი ბითია. დაგაფურთხებდი მოყურს და გამგვანებდი ფიცურ ჯურს მისი ბიჭო შენ ხარ სულ შენზე ეს კაია ამ დრომდე. ყველაფერი ოკეი, მაგრამ ეს ფარნა როგორ არის შენი ქრუ ჩემს უკან განანწმები მოიპარავენ შენ სულს და მოხვედი ები მეძახის ფლოუების კურს rabbit rabbit დღეს დაგტოვებ წაგებულს. არ გაქვს არჩევნის უფლება, მაგრამ პოლიტიკური პარტია მაინც მოხაზე. შენ ისეთი პოპულისტი მუსიკოსი ხარ, როგორიც არიანი ჯოხაცე. ბანი ვა! ბანი ვა! მეგრელებში ყლეების წარმომადგენელი ბანია, შენაირზე დაფუძნებით შეიქმნა ჰეროკრატია, შენაირ ფინჯობებზე მოთხოვნა ყველგან მაღალია. იცოდეთ პოზია, ეს სახელად ბაჭია, პანჩით არა მარა სულით კი იქნები ბაბიძე, მე ვჯათ ყველაფერს რომ მოვარგებ ეს რეპერები შევიძინე სამი ერთის ფასად, ისე გიშვებ კოსმოსში არ დამჭირდება ნასა. ვარ პიკასო და ვხატავ მაღალ და მასაზავ მაზავ მიზანს გავარტყავ მთლიანი მეორე ხალხ რონალდო მესია ბიძე ილოცე მიყურე ბაჭია შო როგორ გიჯვამოსნებებში თორე გივარდება თავში კიდე შეძლია ფოს ბანი ვერ აიტანს კიდე გაგიტან გოლს გაგიხვიდავს ყიას მე დავყურავ ამ შოუს გიჟი თითქოს მე გმოს სანამ ბანი მათნელე ყველა პოზაში გადავატარე ყველაფერი დავახიე თავზე პანჩი ნუ მიყურებ ასე ვიცი გებასება ჩემი ფლოუ და ეს ის აქ დარჩე ფაიტ ჩეკ ბანი წადი საქმში თუ ის არის შენ ხარ ყლე ბავშვი მომავალი ვიცი აქედან წაგშლი. შენ სასაცილო ლაინებშიც კი იგრძნობა დეპრესია. შენ იცი რო ხარ ტაჰას შეუმდგარი დემო ვერსია. სხვა რეპერისგან განგასხვავებს მხოლოდ ერთი მანერა. ტაჰამ კი არ გადაგაფურთხა, შენ გადაგათესლა. რაუნდი. კაი. ბანი. ეხლა სანამ მეორე რაუნდზე გადავა, უცებ, უდაოდ კაი რაუნდი ქონდა ნიკის, სკრიმი ოკეი იყო, სკრიმს სხვანაირი მუსიკალური, ან ვინც ეს ბეთლი, ან ვინც ამ ბეთლს არანჟირება გაუკეთა, სკრიმს სხვანაირი არანჟირება ჭირდება, ბოდიში, ბიჭებო, არ ვიცი ვინ აკეთებს, ოპა, აქ ბანიმ დაიწყო აკაპელა. სკრიმის არანჟირება არის ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ იქ სკრიმის დროს იმდენად სხვა ბგერები, ანუ იპარება რაღაცეები, რომელიც ახლა შევამჩნიე. შესაბამისად, ეგ არ უნდა შევამჩნია ისეთ ადამიანებს, რომელსაც მუსიკასთან რაღაცა შეხება გვაქვს. ოკეი, გავიშვით. მოიცა! ერთი წამით. რა მითხარი? არასწორია ყველა ის კაცი, ვინც კაცთან აგზავნის ქალს. მე გავაგზავნე ქალი, შევეცი მტყვანს. მოიცა. ჩემი ქრუ არის ფარნა, ჯობია რომ მეტი არ იყბედო. ქრუზე როგორ მებაზრები უკან გიდგას პრაიმ ჰაუსელი ლეტო. ლეტო. მე რანაირი აკაპელა აქვს. პრაიმ ჰაუსელი ლეტო. კაია, კაია. მოიცა. არ ხარ ვალეტ. მოიცა ერთი წამით. არ ხარ ვალეტ. კიდე ერთი, რასაც დავამატებ, არის ის, რომ იქ დარბაზში იყო აი 70-30-ზე ყველა ბანისკენ იყო ეს 70%, 30% იყო ნიკისკენ. ეგ ანუ ნიკიმაც იცის დიდი ალბათობით დღეს, რომ ეგ ეგრე იყო რა. ეგ ძალიან დიდი წნეხია რეალურად იმ ფინალისტისთვის, რომელსაც ძალიან ნაკლები ხალხი ყავს გულშემატკივარი იქ ადგილზე რა. ხო და ეგ გასათვალისწინებელი ფაქტორია ძმებო უეჭველი. წკენტი, თუ გინდა დამიდექი ფურტებში, მე ვარ მეგრელების სიამაყე, შენ ხარ ყლე ქურთებში. ანუ არ გეგონოს რომ გეუზრდელები უბრალოდ პასუხობ შენ რაც მითხარი. ერთი წამით კიდე. და ყოველ ბეტლზე, როდესაც აქ გამოდიხარ, მაშინ მთავრდება შენი ცხოვრება, როცა ბიცრთავ. შენ დაწერილ ტექსტს ყოველ დღე მოვტყნავ თავისუფალი სტილით, freestyle. რა. ეხა ჩამირთე. მოიზა? მე ვთხოვ რა. ტატო, ჩამირთე რა. ბაგენსა. თოვლი კაია და თოვლის მეტი ყოფილა, საღო. ია. ზევიდან პური ქეი, ქვევიდან პური ივა, შუაში მოწოწნიკი, ჰოტდოგი გამომივა და თუ გახურდა ნიკი, მაგხურდით არ მოგივა, რვა ბარი დაცხვირიდან განაჩენი წამოგივა და ბოლოს გაჭამე, სცენაზე გაწამე სლოუ, არ იმჩნევ რო ხარ ბოღმის ბუკეტი, მაგრამ დაგეტყო და ვინმე მარგაბედოს, ილოცე არა მენთოს და ფეხბურთელმა ეს ბოღმის ბურთია გარაკენწლოს. ცუდი აღარაში ჩაგიყარები აქ რა წყალში და თუ დამაგვიან ამერ აღროლდება მისი დღეს ბარში ერთი თუ მოიცა, აი აქ იყო საერთოდ სხვა ლაინები, იმიტომ რომ მახსოვს რომ საერთოდ სხვა ლაინები იყო, სავარაუდოდ ეს არის ამოჭრილი. ოკეი, გავეშალე. დიაზი მაგ თავში, მარა არა მგონია თქვა, მაგრამ ამეთ ბეწვია ყლეზე მკიდია რატო არ უნდა ვქნა? ყველასთან ბეჭი მახსენებ და დაგიდეგი წინ, მარტო ყოა ამუღამებს რომ ყოველთვის დაგცინი. ია, ნიკი დავჭირო დავდო მარტო, ბიკინიდან მოკვანა ქროკნა ხო მიდინი გადაითრია ტოვლის ბიტი. თიში გარდა ამიტომაც არ გასანდო, მე კი ცოტა ნიკი ამერიდები, მაგრამ მასშტაბები არ არის ფართო, კი კიდე მეთქინდა რომ იყო ბედინა და შეძბაკაც ბიძე და გადნობიე. ორადორი დღე მეზიზღება მე სლოუ, მაგრამ მაინც მკიდია სახეზე წყნარად დაგაბიჯებ. იმ დღის დედა შევაროცა გდანის ციხიდან გამოგათრია ანგელოზმა ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. კოცობას მაბრალებთ რომ გადაფაროთ ნიჭი, ხედავის ბარველობს ღმერთი დავის ბარველობს გირჩი. დამბალის სიმბიოზი ხარ მხოლოდ ცხოვრობ ჩემ ტვინში, ვაფშე არ არსებობ შენ ხარ პროსტა მატრიცის გლიჩი. ნახევარ ფინალში რო გახსენე იყო საწყისი, ტყუილად არ ეცადო რომ მომჭამო ოქროს საწმისი. ეხლა ჩემს პოეტაზე ვარ შენ ხარ უბრალოდ ბურთი, შენ ხარ არ შემდგარი ქურდი, კანონიერი ქურდი. ყველა ბეტლზე აფიშირებ ჩემი გვამია ბანი, მერე სირენების ხმა და ჩემი არ არის პლანი. მე ვარ რეპერი დავწერ მე რასაც ეზოში ვხედავ, თუნდაც იმას შენ რომ ყოველ დილით ეზოებს ხვედავ. მერე ათრობენ ნანი. გახსენა და ამის გამო ჩამოართვეს ბიჭი. პირდაპირი რეპორტაჟი ბათუმიდან, ჩვენ გავესაუბრები ნიკის მაკაც ამ წუთიდან. ეხლა ჩვენთან ერთად იმყოფება მოქალაქე თო სახელის ხსენების გამო თავისუფლება მგონი არ უნდა აღვკვეთოს ფლოუ სასამართლომ, უბრალოდ დასაჯონეს ზომო ახვეტინონ მარტომ და ეხლა იმყოფება ჩვენთან დაზარალებული ბონი ამ სირმა ამირია გული. იმდენჯერ მახსენა რომ გარეთ ყვირიან არ გაუშვა ლაზარეთში ნიკის ფლოუ გმირია. მის ამასაც გმირო შენ მოგცეს ბანი გათმების ზონა არის შენი გმირთა მოედანი. Yeah! მეხვდი ეხლა სად ხარ? აი. მზად ვართ! მე ვიკითხე, მზად ვართ! მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! Yeah. Yeah. შენ და პელე თითქოს ტიმონი და პუმბა. აკუნა მატატა, მაგრამ სახლში მეფე ლომი დაბრუნდა. ყველაფერი შვილი აკეთებს იმას, რაც მამას უნდა. შენ გიყვარს მანი, ამიტომ კამი არ გიდგას უკან. მას უნდა ლუტ, მაგრამ მე ვარ ორიჯინალი გურდა. ეხა ვიღაცებს უნდა ვასწავლო, რომ საქმე არასდროს არ გადადონ. მე არაფერს მოგიქმენ და შელი ფონები სულ წიხლით უნდა გაჭამო. კიდევ არის რაღაცა, მაგრამ მე ამას არ გავაჟღერებდი საჯაროდ. მე არ ვივიწყებ ძმებს და დღეს მე უეჭველი ვიღებ აბაროც. შენ ლანდაუ ვიცი, არა ხარ სანდო, პირი გაქვს ფართო, ჩემთან ახლოს მუქები განდომ, ფინალის მერე დარჩები მარტო, აღარავინ და რა კაი ფლოუა ბიჭო. გევს ტაირო ჩემ ხარ ბანი, Playboys logo, მე ვარ შენი პირადი ჯადო. შენ თუ წერ ფუსლებზე, მე ორიგამი ვარ. უკანის გოგო აღარ დაიყენო, ცოლიანი ვარ. სოფიანი ვარ ცხელი ძაღლი, გალდუნ უბეში ყავს ვიადი. მე არაფერს არ ვაზვიადებ, შენი საქციელი პოზი კაცის აღარავინ გეძმაკაცება. ბანი სად არის კამი, გვერდზე ფარნა უფრო გიხდება, ან სადაც მოშრომელი მე ფანი. შენ ისეთი მშიშარა ხარ, რომ ნაკში ვერასდროს გააგორებდი ჩარს. ამოეფარები ფოც და ემალები თავს, მაგრამ ვერ გახვალ ფონს, ისევ დაუჯერებ ბოს. ფინალის მერე გაყვები დარდს, შენი მაშველია BBB-საც ბოლო დროს ბანისაც მას უფრო გავს. ნიკიამ ბიძე, ბანი მოდი კაცი ვიტამიდე კი აქ პირზე, ჰიპ-ჰოპ ნუ და მელაპარაკების სტილზე, ვინ ხარ, გითხარ, ყველა მოგისმენ, ვითხარ, როგორ მომიგზავნე ვინმე, ეგრევე სამში მანდ ვეგავშიფრე, მითხრა, ყველაფერი და მითქვა, აღარ დაგისმევზეთ მე კითხვებს. ან მოგზავდი დაჟე რომ ვიყო ყველაზე დიდ გალიაკში. აქ თუ კურდღლები დარბიან, მე რაღაცე ვიჯექი იმ გალიაში. შევეცი ყველა შენაირ შვილს, ვინც ბედს აყენებს წინ დედაზე. რატომ არ ეხუტებოდი დედას, რატომ გეგონა რომ ამაზე დავწერ პანჩებს. ბანი მაგარია მთელს ჩაეხუტება და მერე მოუყვება ყველაფერს ჩვენზე ამბებს. რაუნდი პირველი, მეორე ვერ მომიგებ ბედს, მესამეში დამიდებ კამბებს. ისეთი მარტივი ფლოუ გაქვს, რომ ვერ ვაგინებ საიდანაც გადმოიკოპირე. შენ რა ვთნათიას ფინალი მოუგე ბანი ბაჭიას. პელე ტექსტებს რატომ უწერდი, რატომ გაუფსე ის ფურცელი. მომეცა შანსი ერთი გასროლით მოკლავ გორილა და კურდღელი. სოკოს კითხე იმ კაი. მე ამ ბეთლს ესე ვერ უყურებ. იმიტომ რომ რაღაცეები ძალიან ტვინში შემოდის და ფიქრის საშუალებას მთხოვს. ერთი წამი. კეის არ უთხრათ, რომ ამ რეაქციზე მისი სათვალე მიგეთია, თორე აი რა ვიჩხუბებთ იმე. მოდი, სად ვართ? შენ და პელე თითქოს ტიმონი და პუმბა. აკუნა მატატა, მაგრამ სახლში მეფე ლომი დაბრუნდა. ყველაფერი შვილი აკეთებს იმას, რაც მამას უნდა. შენ გიყვარს მანი, ამიტომ კამი არ გიდგას უკან. მას უნდა ლუტ, მაგრამ მე ვარ ორიჯინალი გურდა. ეხა ვიღაცებს უნდა ვასწავლო, რომ საქმე არასდროს არ გადადონ. მე არაფერს მოგიქმენ და შელი ფონები სულ წიხლით უნდა გაჭამო. კიდევ არის რაღაცა, მაგრამ მე ამას არ გავაჟღერებდი საჯაროდ. მე არ ვივიწყებ ძმებს და დღეს მე უეჭველი ვიღებ აბაროც. შენ ლანდაუ ვიცი, არა ხარ სანდო, პირი გაქვს ფართო, ჩემთან ახლოს მუქები განდომ. ფინალის მერე დარჩები მარტო, აღარავინ დასპონსორებს ბაჭკოს. ნახავთ ამას მოუგებს ტაირო, ჩემ ხარ ბანი, Playboys logo, მე ვარ შენი პირადი ჯადო. შენ თუ წერ ფუსლებზე, მე ორიგამი ვარ. უკანის გოგო აღარ დაიყენო, ცოლიანი ვარ. სოფიანი ვარ ცხელი ძაღლი, გალდუნ უბეში ყავს ვიადი, მე არაფერს არ ვასვიადებ, შენი საქციელი ფოზი კაცის, აღარავინ გეწმაკაცება, ბანი სად არის კამი, გვერდზე ფარნა უფრო გიხდება, ან სადაც მოჩ რომელიმე ფანი, შენ ისეთი მშიშარა ხარ, რომ ნარჩი ვერასდროს გააგორებდი ჩარს, ამოეფარები ფოც და ემალები თავს, მაგრამ ვერ გახვალ ფონს, ისევ დაუჯერებ ბოს, ფინალის მერე გაყვები დარს, შენი მაშველია ბიბისაც ბოლო დროს ბანისას მას უფრო გავს, ნიკიამ ბიძე, ბანი მოდი კაცი ვიტამიდექი აქ პირზე, ჰიპ-ჰოპ ნუ და მელაპარაკების სტილზე, ვინ ხარ, გითხარ, იქ ყველა მოგისმენ, ვითხარ, როგორ მომიგზავნე ვინმე, ეგრევე სამში მანვე გავშიფრე, მითხრა, ყველაფერი და მითქვა, აღარ დაგისმევზეთ მე კითხვებს, ან მოგზავდი დაჟე რომ ვიყო ყველაზე დიდ გალიაგში. აქ თუ კურდღლები დარბიან, მე რაღაცე ვიჯექი იმ გალიაში. შევეცი ყველა შენაირ შვილს, ვინც ბედს აყენებს წინ დედაზე. რატომ არ ეხუტებოდი დედას, რატომ გეგონა რომ ამაზე დავწერ პანჩებს? ბანი მაგარია მთელს ჩაეხუტება და მერე მოუყვება ყველაფერს ჩვენზე ამბებს. რაუნდი პირველი, მეორე ვერ მომიგებ ბედს, მესამეში დამიდებ კამბებს. ისეთი მარტივი ფლოუ გაქვს, რომ ვერ ვაგინებ საიდანაც გადმოიკოპირე. შენ რა ნათიას ფინალი მოუგე ბანი ბაჭიას. პელე ტექსტებს რატომ უწერდი, რატომ გაუხსე ის ფურცელი? მომეცა შანსი ერთი გასროლით მოყვა გორილა და კურდღელი. სოკოს კითხე იმ დღეს არ ძალიან საუკეთესო კაცი. მომეცა შანსი ერთი გასროლით მოყვა გორილა და კურდღელი. სოკოს ძალიან მიყვარს. შანსი ერთი გასროლით მოყვა გორილა და კურდღელი. სოკოს კითხე იმ დღეს არ ყოფილხარ მამაცი. მოდი სელფი გადავიღოთ მე და ჩემი ყლეძმაკაცი. პატარა კურდღელო ფლოუების მოპარვა შეეშვი. რეპი რომ გიყვარს მე ემინემის დედას შევეცი. არა, რაც მამას გავიცემდი. არა, შანსი არ არის. აი სადღაც ერთი 3 წლის წინ გავიხსენე ჩემი ადნაკლასნიკის პაროლი და ის რა, როგორც უნდა შევსულიყავი იასნა და ვაიმე რამდენი ემინემის რამდენი სურათიც არსებობს, იმდენი სურათი მიდევს. ემინემმა ძალიან ბევრის, როგორც, კაროჩე ემინემი არის რონალდინიო რა. როგორც არის ფეხბურთში რონალდინიო, ეგრე არის ემინემი. შრეკი უკვე მოშორებულია, მოსაშორებელი დარჩა ვირი. გორილას გაზრდილი ბაჭია, მე გადავებით რას მომიწყეთ ჩერნობილი. ვიცი პელეს ყველაფერში ბაძავ, ალბათ ჩემს გრიმზეც ერთად იღადავეთ. ისეთი რბილი რეპერი ხარ შენ და თაიროს ლემ ერთად იტასავეთ. რაუნდი. შევქმნათ ხმაური! დაიზაბო, ხო? რაღაცნაირად. ია პანჩი არა გაგჭირდება სულ, wordplay არა გაგჭირდება სულ, რითმავ რაღაცას უაზროდ სულ, კითხავ როგორ ხარ სცენაზე სულ, სტილი არა გაგაკლია სულ, ისეც გაკლია ვერ ახარ სრულ, ჭკუაზე და შენ არ ვტყამ ლილს, მაგრამ ლუზერ დარჩები სულ, ია ვაგდებ თოვლის ბაბუებს, ტოვებ პროექტში ვინც იმსახურებს, ერთი პანჩი გვაღირსე, ერთხელ მკვდარი საკუებს, ნუ ყებ არ ხარ ნაგაზი და შენს გაიგებ დღეს თუ დამაცდი, ასწორებს თოვლის ბაბუა, ყლეობა თოვლის ძმაკაცი ფლოუს ხარჯზე გინდა მომიხაზო ბიჭო თან ფინალზე, მაგრამ პანჩი ნული. პოლიტიკას მტენი რეგვენი ხარ მგონი ჩემთვის შენ ხარ დონალდ ტრამპის ყური აკინძული ფლოუზე და დამოკიდებული ნიკის მზერა მტრული დამკიდია წავალ ჩემპიონად არ დაგწყელო და მან მიეცით აქ ფული ია დამება დაკითხები რა ჩემი კლეია ჟური ვას უკადი და კიდე ახლა ვერცია შური შენ ხარ ძუდი ბიძია და გინდა იყო ინტიმური და მაგ ცინიკური აზრები გარ დრეიკის მოჯბული კენდრიკია ჩემი აიდოლი ნიკი ტყუიები არ ფანტავს თავში არის საგაძური და თუ გინდა რომ მომიგო დღეს უნდა გაყიდო სული ია პედალს ვად განრაგან ჩვენ არ გვანანა დენატლა გას ბავშვები მწერენ მოუგე მაგ პედოფილს დენატლა გას ნიკის პანჩი არის ბაბა ნიკი მოგიტყანე გომობანა უღირსი ჩემპიონი არ ყავს ქვეყანა ჩემი წყალობით და დრო გავა მივხვდებით და მეკმირდები ვიქნები ჩემპი და ვიქნებით იზრდებით კარგზე შერეკილებო გაფრინდებით თქვენი სკილებით კოლონის ზირდებით მარსზე რაღაც მისტიური მოხდება დღეს ჩემს ქალაქში და მინდა რომ იქ ვიყო გადაიგო მისტიკური კლიპები რომ მიხვდა ვერ დაკერა ბიქთიკო მე რამდენი შანსი გავშვი ლანძგე ბავშვიდან ინსტაგრამ ლაივში პელემ რო შეგიყო ტვინში პანჩი მის მერე ჩემი კუმირის ყლე გიდევს თავში შენ რატო ქართულ ენას გააკეთე ხელი ფეხი თავი მუხლი ტრაქში თუ როგორ რუსია აყვა ეფორიას MC პანჩი ჟური შენობაში ნიკი ისე ბავშვებს აკაჩა. არჩევებს ნიკი Facebook-ის მაყურებელია. კიდე კაი ფეხბურთელი არ ხარ, თორე იქნებოდი შენ კუკურელია. ვანაბი მეგრელი, ვანაბი ქართველი, ვანაბი რეპერი ხოძნელია. ძმაკაცები რო შემეუყვანე მკითხეს კიკინი ანიკლე რომელია. ესა ბავშვებს ეჭიმება მთელი ზალით, მაგრამ ამის ბოლო დღე დღესა. ჩემი 7 წლის ვერსია ნახა დაპოსტა და მერე დაისტრესა. ცოტა შიში გაერია ანერვიულდა და მერე გაილექსა. თურმე ბანის არ ქონია ფლოუ ნიკი ყველა ფოთელმა შექცა. Yeah, შენ ვერც მოსე გაგდე, უბრალოდ Kill Ages-ის ვოკალის ებრალებოდი. ნიკის სლოუსთვის ეს ბეთლი იქნება ჰოლოკოსტი, რადგან ჰიტლერი ვარ შენ კი ამ დღეს ებრაელობდი. Yeah! აიმე არ შეიძლება იმენა, აი არ შეიძლება. არ არის სად, არავინ მაგისთვის. უფ. ფულობ, თავიდან შევდივარ ტატო რა, ეგრევე შემოვდივარ. პროექტმა მოგცა ყველაფერი, რომელსაც შენ დედა აგინე. იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ მიკროფონი აიღე. მე იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ ფეხი აიდგი. მე იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ თავზე გაიჯვი. ვიცი მარტო შენზე იყვირებენ, მე აქ რაც არ უნდა ვიკისრო. ყველა ჰეიტერის დედა შევეცი, კი აქ ფავორიტია ნიკი სლოუ. გენგ ბიჭო, გენგ, გენგ, ჩემთან ჩემი გენგ ბიჭო. გენგ, გენგ, შენ არ აკავს გენგ ბიჭო. გენგ, გენგ, ბანი არა ყლე ბიჭო. გენგ, გენგ, მოდი შემეჯიბრე ფლოუში, ჯადოქრების სამყაროში, ჰოგვარტსი რომ იყოს ფოთში, ვერ ისწავლი გრიფინდორში, თმები რომ მქონდეს ქერა, შემეშლები მალფოიში, სლიზერინების სექტა და მეხიე ცაცმოში, და მორჩი, მე ვარ ნიკი და ჰადასკაი და ყველა ვისგანაც შენ აიღე ფლოუ, მეჯიბრები შედარებებში გავ, ემინემ შოუ, იმ თამაშის დედა შევეცი, რომელშიც ბაჭია ბანია მთავარი ბოს, მე მაგ პანჩი სტილ და ფლოუ არ სლოუ, ვიცი უეჭველი წავიღებ თავს, ოთხივე კარტი მაქვს ხელში, რაც არ უნდა გეჭიროს დავფარავ თითქოს full house. ბანი მე შენ ოჯახს უდათ არ ვეხები, მაგრამ შენ მოგიტან ხუთივე პანჩი. შევეცი სეზონს მე თუ ამ სეზონში შენ საერთოდ სეზონის გარეთ არ დარჩი. ამ ფინალსაც წაასხამ და მერე დაჰასთან საერთოდ ვერასდროს იბეთლავებ. თვითონ არის როლო უკუღმა პანჩი თავში არ მოიტყა დებილი არ დარჩე. ამიტომ გაჩე, mic check მე ვიშვი მიზანში. ვაგდებ ამ ტოქსიკურ ბავშვებს, დავდებ შენზე უკეთეს ლაინებს. Goddamn ვინი მომექნა ბანით, ვაიმე მიდი ფლო მომპარე. ჩემს ეს ბანი ნიჭიერი არის და რა. ჩემ ყლეს ამაზე მითხრეს პასივი ფია კოა ჯიმა რა ხდება აქ ამას გადავაქცევ ალექს რეიდ მილოვას ვატყნევინებ მის თავს ჯერ ცხოვრობ ჯობლების ხარჯზე ამდენი ამბიცია საიდან გაქვს არის იცმობა არის ვენდობას კარგა ბოღმა უშველე თავს კომენტარებში წერდნენ შეჭამსოში რასაც ჭამს კაცი თუ დაკარგავ ადამიანობას მაშინ ყველაფერს ეკარგება ფასი მე ვარ ის გარიბჭე რომელსაც ვერ გასდები შენი პრობლემების ყველა არსი რომელიმე რეპერს რომ შეგადარო ემინემი არა იქნები ლილ ნასი ფინალზე მაინც გეთხოვა ვინმეზე ისევ რომ მომიყვანე აქ მთელი კლასი დიდი ხანი ვიფიქრე ვის გავხარ საქსიელებით გარეგნობითა და ვაიბით გაადრიეთ ეს გურამ შეროზია თორე PVP გახადა მისი პრაიმი გონიათ მართლა რამე შეუძლია უბრალოდ დედა მოტნულია ეკრანი ოდესმე თუ მკითხავ შვილი როგორი არ უნდა იყოს კაცი ვანახებ ბადის ძმობაში იჭრები ყველასთან მაგალითისთვის მოვიყვან მოსკასა და კამის არავის უნდა შენი სიახლოვე შენი გამყიდველი და იაფი თავი შენ ახარ ანტაგონისტი აქ და ეს არის შიმშილის თამაშების ფინალი გეგონა მართლა არ შემეძლო პანჩი ყველასთვის მე თქვა ბანი მართლა ვინ არის ისეთი ყლე ხარ შენვე არ გაზლევ შენივე მოგზავნილი პატარა კალი რაუნდი სად ვართ ბოლო რაუნდისთვის აშკარად ძალიან კაი რაუნდი ქონდა ის ეს რაუნდი მე მგონი ყველაზე კაი რაუნდი მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარცხნივ ვიწყებ ია არ გვინახავს ყველა ფაილს ხაკული ხაკი ვინც აგებ მაინც გაფურთხებს სულში შენ დაფურთხე მაინც ნიკიმ ჯერ ჩამოწერა ჩემზე ფაქტები წერა ლაინები და ბოლოს მაინც ჩაიფერა ცხოვრებაში რამდენი კლეობა დაგიწერია და ბოლოს მაინც მე ვიქნები შენი წერა შენ თუ ჯერა რასაც ამბობ ხუთი დღე დამჭირდა მარტო ქუთი ყლე და მიდგა რატო ო დასრუპე ჩემი მაკოფე ეს ბავშვი არის კანიბალი ცალი თვალი მოხვჭე და ბანის კვალი თუ შეგჭა აღარ თალი კვალი არის ბანის ბრალი ინტერნეტში ნიკის სლოუ დაისერჩა ვერ გავიგებ ნიკის პანჩებს ვერ მოიმები ვარ ტექსტ სკრიმი იყო ჩემ კუმირს ნიკის სლოუ არასდროს დაუტყნოს ბედზე ეგ უბრალოდ სკრიმი იყო ბოლო პლანის გამო არ დაგბის ეს ბადიაში პროსტა სკრიმი იყო როგორ გეკადრება ყლეურად არ გიცხოვრია შენ უბრალოდ სკრიმი იყო თუ ესეთი ძლიერი იყავი ბეტლამდე რაღაცო შაირობდი პელეს ეუბნებოდი ბავშვებს როგორ დისავოდ და შენ თვითონ გამიტოლდი ყლეობის. მოგწევს რომ ვერ მოკნავს ად გატვინი მოკნა თაიროთი არ დამანდო შენი ბასრი ენა შენი მჭრელი სიტყვა რო არ გადაგდელო სირივით რო გახარ მოგწევა ისწავლე რო გაგინებს მთელი საქართველო დიდია პატარია ქალი ეკაცი ანატა სულ ყველა შენ გეძახის თესლი ბრიჩოს გაგაკ მაგრამ აქ იგინით იმიტაცია ხარ ყლეზე ბანდის ია და თუ გაბედა მოვიდა ეს სულ ორი ვერსი დავუწერე მეორე კლეს მე მგონი დღეს მე მომიწევს გომიჩემს თავთან და ის რო ვერ მომიგებს ია იგი ვერსი გინდა ბლოკი წერს მთელი გდანი ბიტი გინდა თოვლი წერს მეთხოვი ჭერს და ვინმე კიდე მომიგდებს ახალ ჭორს და დავაბრალეს პოლიტრებს ცოტა მოდუდი ფორტუნა მაიჩემს კენარის სახე ნუ დაჭიმე მეტრეველი ჩემზე ძველი კი ხარ მაგრამ რა მოგდის ჯოჯოხეთი ახალ ბელზე ბელი ყელზე ცელი მოიდე დღეს თუ მოგიგი არ გაგდი კი ფლოუ ჩემზე ბევრი იგი სლოუ შეიკარი ღვედი კაკატავებს ამ ბანჯებზე ეს ტრეველი ია სანამ ეს კეიპობს დაუსმენს კეიპობს მანამდე კეიპობს მოვაგებინო რა ჩემი ბრალია თუ ყველა ბიტი ნაიკის სნიკერივით მოვიგებინო მიისხი ნიკი მოვიგე კოა ახლა კი დროა რო ამას დავწინო პირველი სერია და ჰამ დამიწერა და მერე დავხურე მთლიანი კინო yeah. ეს ბეტლი იყო დასტური რომ მეორე სეზონი ერთ-ერთი საუკეთესო მოგონებად დარჩება და მინდა რომ მეორე სეზონის ყველა არტისტისთვის, ზოგადად მეორე სეზონისთვის შევქმნათ ხმაური. არტისტებისთვის, რომლებმაც დღეს აქ მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ამ პროექტს, რასაც აკეთებენ, როგორც აკეთებენ, კაი ბიჭები არიან, ეს სფერო დღეს საქართველოში განვითარებადია, ეხა რა ვიზუალსაც უყურებთ თქვენ. კი ძალიან მაგარია და ძალიან კარგად ისმინება, მაგრამ სფერო განვითარებადია და ჯერა რომ ამ განვითარებად გზაზე ბიჭები ყველა კარგ გადაწყვეტილებას მიიღებს. რაც შეეხება სხვა ამბავს, რა როგორ დაალაგდა, რა მოიჭრა და ასე შემდეგ, რა. ოკეი, ჩემ ესე რომ ვთქვათ, პოზიციასაც დავაფიქსირებ რა. როცა პროექტი გთავაზობს ესეთ რაღაცას, ალბათ დამეთანხმებით. რავი, თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ, მომავალ შეხვედრამდე.